მე სიმართლე გითხრათ, გაოგნებული ვარ ესეთი სტრაფი რეაქციით თვითონ ამ კანონის, იმიტომ რომ უამრავ ადამიანს შევხვდით ახლა მთელი ამ დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვინც არიან ბენეფიციარები თვითონ კონკრეტულად სხვადასხვა პროექტების, აი მაგალითად ძალადობის სხვერპლი ქალები, ძალადობის სხვერპლი ბავშვები, მაგალითად ჯანდაცვის პროგრამების მომხმარებლები, აი როგორიც არის თუნდაც IV ინფექციის პრევენციის პროექტები, რომელიც ძირითადად ფინანსდება, რა თქმა უნდა, სხვადასხვა საერთაშორისო დონორებისგან და ჩვენი პარტნიორებისგან და ყველა ადამიანი ამბობს ერთ რამეს, აი იგივე ონკოპაციენტები, მაგალითად თბილისშიც ჰქონდა შეხვედრა, ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ არსებობდა პროექტები, რომელიც აფინანსებდა ძალიან ძვირად ღირებულ წამლებს, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება არ აფინანსებს, ანუ ხელისუფლება არ აფინანსებს. ამიტომ ბევრი ადამიანი არის ეხლა გაურკვევლობაში, სასოწარკვეთილებაში, იმიტომ რომ მათ უშუალოდ ეხებათ რა, ანუ ორგანიზაციები, რომლებიც ეხმარებოდნენ საქართველოს მოქალაქეებს, უნდა გამოცხადდნენ აგენტებად. აი ეს აქვს ყოველას გათვითცნობიერებული. მე სიმართლეს გეტყვით, არ შემხვედრია არცერთი ადამიანი, აი რა ვიცი, ფეხითაც დავდივართ, შეხვედრებზეც მოდიან, კიდევ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ეს შეხვედრები აღმოსავლეთ საქართველოში, რომლებსაც არ აქვთ გათვითცნობიერებული, რამხელა ზიანია და საფრთხეა ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის ეს კანონი. როგორც უსაფრთხოების, ასევე ევროინტეგრაციის და ასევე დემოკრატიის მიმართულებით და ზოგადად იმ სერვისების მიმართულებით, რომელიც არის თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის ძალიან ღირებული. მე ვფიქრობ, რომ ეს საბოლოო გადაწყვეტილებები უნდა აი საარჩევნო ლანდშაფტის გეოგრაფიის გათვალისწინებით უნდა მოხდეს უკვე ივლისის შუა რიცხვებში, უკვე ოპოზიციას უნდა ქონდეს ჩამოყალიბებული თავისი კონკრეტული გეგმები. ასევე რამოდენიმე დღეში, არ არის საიდუმლო რომ ვთქვა, რომ რამოდენიმე დღეში იქნება კონკრეტულად კვლევები, რომელიც რეალურად იქნება ასევე რაღაც გზამკვლევი კონკრეტული ოპოზიციური პარტიებისთვის. მე პირადად ძალიან ვენდობი რაოდენობრივ კვლევებს და ჩემი მოსაზრებით გამსხვილება არის აუცილებელი. მე ფიქრობ, რომ გამსხვილების მიმართულებით კონკრეტულად რამოდენიმე პარტიის, ასე ვთქვათ, ინტეგრაცია არის აუცილებელი. აქ არ მგონია, რომ ერთიანი სია რაღაც, ასე ვთქვათ, გამოსვლადი იყოს და ვფიქრობ, რომ არჩევანიც უნდა ქონდეს საქართველოს მოქალაქეებს. ამიტომ ეს არის საინტერესო პროცესი. მე ვფიქრობ, რომ არ არის ძალიან მტკივნეული პროცესი. მესმის, რომ პოლიტიკური პროცესია, სენსიტიურია, მგრძნობიარეა, მაგრამ ივლისში ალბათ ეს კონფიგურაცია უკვე იქნება და მე ვფიქრობ, რომ ადამიანებსაც ძალიან ეჩქარებათ, იმიტომ რომ ერთ-ერთი შეკითხვა ჩვენ რომ დავდივართ, არის ზუსტად ეს: რას იზავს ოპოზიცია? ჩვენ ვმუშაობთ საერთაშორისო პარტნიორებთან, საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების კიდევ უფრო გაზრდისთვის. მე მესმის, რომ საფრთხე სწორედ საქართველოს ხელისუფლებისგან მოდის, რომელმაც პრაქტიკულად ყველა არასამთავრობო სექტორი, ვინც აკვირდება, ორგანიზაციები აკვირდება ამ პროცესს, მათ შეუქმნა რაღაც დაბრკოლებები პროცესზე დაკვირვების თვალსაზრისით. მაგრამ ჩვენ ვმუშაობთ სხვადასხვა პარლამენტებთან, ვმუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები იქნება, რა თქმა უნდა, ეუთოოდირის მისია პირველ რიგში და ის ადამიანები, ვინც საქართველოს არჩევნებს ძალიან დიდი გულისყურით დააკვირდებიან. ასევე მაღალი დონის მისიები იქნება, მაღალი ესე ოფიციალური ვიზიტები, მაგრამ ასევე არის მეორე დიდიც ძალიან მნიშვნელოვანი კითხე: ყველა შართულობა არჩევნების დაკვირვების პროცესში. მე თანამშრომლობ პირადად ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, მოხალისე ჯგუფთან, აი მაგალითად დაიტოვეში, რომელიც არის სოციალურ ქსელში შექმნილი დიდი სოციალური მედიის ჯგუფი, იქ დაიწყო ახალი ინიციატივა დაიცავი, რომელშიც ძალიან ბევრი ადამიანი რეგისტრირდება. ჩემი ყველა ოჯახის წევრი დარეგისტრირებულია უკვე დამკვირვებლად, იქნება ტრენინგები. მე თანამშრომლობ ასევე ახალგაზრდებთან, ვისაც უნდა რომ ერთოს ამ მიმართულებით, ყველა უნდა ვიყოთ უბნებზე საარჩევნო დღეს და მანამდეც ძალიან აქტიურად ჩართული ამ დაკვირვების პროცესში, იმიტომ რომ არჩევნებს და ყველას მინდა ესეც მოდეს. არჩევნებს აქვს ერთი ყველაზე უფრო უზენაესი ღირებულება. ეს არჩევნები უნდა ცნოს საერთაშორისო საზოგადოებამ, საქართველოს მოქალაქეებმა და ეს არჩევნები უნდა ასახავდეს ჩვენს ნებას. ამიტომ, რა თქმა უნდა, ის რაც ჩაფიქრებული აქვს ქართულ ცნებას, უბრალოდ ვერ გამოვა.